რადიკარდიად მიჩნეულია პარკუჯების შეკუმში სიხშირის გაიშვიათება, წუთში სასრულ ადამიანებში 60-ზე, ხოლო ახალშობილებსა და 3-მდე ასაკის ჩვილებში 100-ზე უფრო ნაკლებად, ვიზირის დროს. გულისემის გაიშვიათების მიზეზი კი მრავალნაირია. ეს შეიძლება იყოს სინუსური ბრადიკარდია, სინუსური არესტი, კვანძოვანი ექტოპიური რითმი, იდიოვენტრიკულური რითმი, ატრიოვენტრიკულური ბლოკადები და წინაგულების თრთოლვა ან სიმძიმი პარკუჯების გაიშვიათებული პასუხით. და როგორც ხედავთ, მათ შორის ძირითადი განმასხვავებელი ნიშანი ეს არის QRS კომპლექსების ხანგრძლივობა და რითმის სისწორე, რამდენად რეგულარულია ის. ვინაიდან სინუსური ბრადიკარდია გამოწვეულია სინოატრიული კვანძის მიერ განმუხტების შემცირებით, ამიტომაც მის დიაგნოსტიკას ჭირდება ორი პარამეტრი. პირველი ის, რომ პარკუჯების შეკუმში სიხშირე ნაკლები უნდა იყოს წუთში 60-ზე და მეორე, იმავდროულად უნდა აღინიშნებოდეს სწორი სინუსური რითმი. რაც გულისხმობს იმას, რომ ყოველი QRS კომპლექსის წინ უნდა რეგისტრირდებოდეს პეკბილები. ეს პეკბილები უნდა იყოს დადებითი, ანუ აღმავალი, უნიფორმული და ნორმალური ხანგრძლივობის. QRS კომპლექსები უნდა იყოს ვიწრო, გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც აღინიშნება ისის კონის ფეხის ბლოკადაც. ერერ ინტერვალები უნდა იყოს თანაბარი, ხოლო პიერ ინტერვალები არ უნდა აღემატებოდეს 2/10 წამს. სინუსური ბრადიკარდიის დროს ცალკეული ინტერვალები შეიძლება გახანგრძლივებული აღმოჩნდეს. მაგალითად, პექი ინტერვალი შეიძლება გაიზარდოს 22/10, ხოლო QRS კომპლექსები 1/10 წამამდე. ასევე შეიძლება დარეგისტრირდეს მაღალამპლიტუდიანი ტ და უკბილები და მცირედ ელევირებული S სეგმენტები კალით ქვემოთ. PP ინტერვალები, როგორც წესი, თითქმის თანაბარია, თუმცა ზოგჯერ მერყეობს. გასაგვირია, რომ პაციენტების უმრავლესობას სიმპტომები უბრუნდება მაშინ, როდესაც გულისემის სიხშირე ქვეითდება არა 60-ზე, არამედ 40-ზე უფრო ნაკლებად წუთში. ამ დროს მათ შეიძლება აღინიშნებოდეთ ცნობიერების დაქვეითება, მხედველობის დაბინდვა, ცივი კანი, კედლის არეში იშემიური ხასიათის ტკივილი, თავბრუხევა, ქოშინი, არტერიული წნევის დაქვეითება ან სინკოპე. აუსკულტაციით შეიძლება გამოვლინდეს მესამე ტონიც, რაც იმეტყველებს გულის უკმარისობაზე. სინუსური ბრადიკარდია ჯანმრთელ ადამიანებში ყველაზე ხშირად ძილის დროს ხდება. ძილის ღრმა ფაზაში გულისემის სიხშირე შეიძლება 10-20 ერთეულით დაქვეითდეს, რაც ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ. ის ასევე ხშირია სიცივეში ყოფნისას და შიმშილის დროს. სინუსური ბრადიკარდია დამახასიათებელი არის ტანმოვარჯიშეებისა და ახალგაზრდა პირებისათვის, ვინაიდან მათში მაღალია ცნობილი ნერვის ტონუსი. რაც შეეხება ბრადიკარდიის ყველაზე ხშირ პათოლოგიურ მიზეზს, ეს არის მიოკარდიმის მწვავე ინფარქტი, განსაკუთრებით ქვედა კედლისა. ვინაიდან მიოკარდიმის ქვედა კედელს, სინოატრიულ და ატრიოვენტრიკულურ კვანძებს ამარაგებს ერთი და იგივე სისწარღვი, მარჯვენა კორონარული არტერია. გულის სხვა პათოლოგიებიდან ბრადიკარდის მიზეზი შეიძლება იყოს ნებისმიერი, რომელიც იწვევს სინოატრიული კვანძის დაზიანებას. ასეთებია გულის შემირი დაავადება, კარდიომიოპათიები, მიოკარდიტი, კარდიოსკლეროზი, რევმატიზმი, სისტემური წითელი მკლურა და რკინის დაგროვებით მიმდინარე ჰემოქრომატოზი. გაიშვიათებული გულისემა ასევე დამახასიათებელია იმ პათოლოგიებისათვის, რომლებიც მიმდინარეობს ვაგოტონით. ასეთებია საძილე სინუსის სინდრომი, ვაზოვაგული სინკოპე, ქალაში და წნევის მომატება, ხორხისა და საყლაპავის დაავადებები და კარდიოვერსია. წამლებს შორის აღსანიშნავია პრეპარატები, რომლებიც გამოიყენება გულის რითმის, არტერიული წნევისა და ფსიქოზების სამკურნალოდ. ბრადიკარდიას ასევე იწვევს ელექტროლიტური დისბალანსი, მაგალითად ჰიპერკალიემია ან ჰიპერკალციემია. ასევე მეტაბოლური დარღვევები, ჰიპოთირიოზი და ქოლესტაზი. როგორც გახსოვთ, სიკვდილის სამი ფორმა არსებობს და მათ შორის ბრადიკარდიასთან ასოცირებული არის ობსტრუქციული სიკვდილი. ინფექციური დაავადებებიდან ბრადიკარდია დამახასიათებელი არის მუცლის ტიპისათვის. ბრადიკარდია ზოგჯერ ახლავს გლაუკომას და შეიძლება იყოს იდიოპათური. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია გავარკვიოთ ის, თუ რამ გამოიწვია ბრადიკარდია, უშუალოდ გულის ანუ სინოატრიული კვანძის დაზიანება თუ სხვა სისტემის პათოლოგია, რომელსაც ახლდა ცნობილი ნერვის ტონუსის მომატება. საერთოდ ექსტრაკარდიული ბრადიკარდიის დროს გულისემა ხშირდება ფიზიკური დატვირთვისას და ატროპინის შეყვანის შემთხვევაში, და ასეთი ბრადიკარდია ხშირად შერწყმულია სუნთქვით არითმიასთან. რაც შეეხება ინტრაკარდიულ ბრადიკარდიას, მას არ ახლავს გულისემის გახშირება ატროპინის შეყვანისას და ფიზიკური დატვირთვის დროს. ამ უკანასკნელ შემთხვევაში შეიძლება გულისემა ცირეთ აჩქარდეს. ასეთი ბრადიკარდია არ არის ასოცირებული სუნთქვით არითმიასთან. ეს არის ის მარტივი ნიშნები, რომელთა მიხედვითაც შეიძლება ვიმსჯელოთ ბრადიკარდიის ინტრა ან ექსტრაკარდიულ გენეზზე.